მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემო ინასარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბროთ ევროინტეგრაციაზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ლიბერალური აკადემია თბილისის დირექტორი ლაშა ტუგუში. მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა რომ გსტუმრობთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის ევროინტეგრაცია, მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის კურსი და ერთ-ერთი მომავალი, რომელსაც თქვათ მოქალაქეები ხედავთ, ხო, ჩვენს თავს. საინტერესო არის, სად ვართ დღეს ევროინტეგრაციის პროცესის გათვალისწინებით და სად მივდივართ დღევანდელი პოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით. სად ვართ, ძალიან კარგი კითხვა, თუმცა რთულია პასუხის გაცემა პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ფორმალურად ვართ სადღაც, მაგრამ რეალურად სად ვართ ალბათ მაინც გადაწყდება ოქტომბერში. თუ ასეთი ხატოვან, ასე ვთქვით, იმებს გამოვიყენებთ ფორმებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარე გაღებულ კართან ვიდექით, ღია კართან ვიყავით, ეს კარი იკეტება, იმიტომ რომ ნაბიჯები გადავდგით ისეთი, რომელიც მიუღებელია იმ ღია კარის იქით, ვინცა და ვინც გაგვიღო ეს კარი. ანუ ევროპისთვის მიუღებელი ნაბიჯები გადავდგით, ნუ პირველ რიგში ესახება, რა თქმა უნდა, იმ რუსულ კანონს, რომელიც სამწუხაროდ პარლამენტმა მიიღო და ეხლა რაღაც ამუშავდა უკვე 1 აგვისტოს, სექტემბერში უკვე დაიწყება შედეგებ დავინახავთ ამ დრაკონული კანონის პირველ, ასე ვთქვათ, შედეგებს, რაც ძალიან აშფოთებს დასავლეს, მაგრამ საბოლოო შედეგი არის ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, შესაძლო შედეგი იქნება ბევრად უფრო მძიმე, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ჩაიკეტა, ან გადაიდო ჩვენი გაწევრიანება ევროკავშირში, გადაიდო მოლაპარაკებების დაწყების პროცესი, რაც გულისხმობს ევროკავშირში გაწევრიანება. თუ ეს დიდი ხნით გადაიდება, ანუ ვარს გვეტყვიან და მე მოგვიწევს თავიდან რაღაცის დაწყება, ეს ნიშნავს, რომ დიდი ალბათობით შეიძლება აღმოჩნდეთ გარეთ აი მთელი ამ პროცესის, იმიტომ რომ ეს არ არის უსაშუალო პროცესი, იმას თავის ვადები აქვს, მაქსიმალური ვადა, რომელიც გვითხრეს, ეს არის 2030 წელი, მაგრამ დღეს უკვე სერიოზულად ჩამორჩებით. და ახლა რუსული კანონი ახსენეთ, რაც არის დღეს თავი განმაპირობებელი იმისა, რომ ევროინტეგრაციის პროცესი შეფერხდა და ფაქტობრივად შეჩერდა. აი თქვენ გასულ წესაც ჩართული იყავით, ესწრებოდით კანონის განხილვის პროცესს და ესაუბრებოდით უშუალოდ ინიციატორ დეპუტატებს ამ კანონის და შემდეგ უკვე დღეს უკვე მიმღებ დეპუტატებს, რომლებმაც მიიღეს ეს კანონი. აი რას ხედავთ და რას ხედავთ დღეს, აი რა არის მათი მთავარი განზრახვა? ეს არის მხოლოდ თქვათ თავისუფალი მედია და არასამთავრობო სექტორის გაჩუმება, თუ არის კიდევ თქვათ სხვა რაღაცა დიადი მიზანი, რომელიც იმალება რეალურად ამ რუსული კანონის მიღების უკან? ცითრა, რამდენად დიადია ეს მიზანი, ვერ გეტყვით. ახლა მიზანი, რომელიც აჩერებს ქვეყანას, რადგანაც 80% უნდა ევროკავშირის წევრობა და ამის აპირისპიროა, ამის დიადია თუ ზედიადი, ახლა ძალიან სათქმელია, რა თქმა უნდა, ანტიდიადია უფრო. მეორე, ვიცოდნენ, რომ ესეთ შედეგი დადგებოდა, რაც დღეს, რასაც დღეს ხედავთ, რომელთაც პრეზიდენტი რომ მოიწერება ამერიკის შეერთებული შტატების, რომ იტყუებით და გერმანიის კანცლერი გეტყვის იგივეს და საფრანგეთის პრეზიდენტი გეტყვის და კიდე რა ვიცი რამდენი ჩამოთვა, ყველასვე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ბევრია ეგეთი მნიშვნელოვანი ადამიანი, რომ არ არის სწორი ნაბიჯი და ზოგი გვეუბნება იტყუები, ზოგი კიდე ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებს გავ და ასე შემდეგ, ამას ვისეუბნებიან, ხელისუფლებას ეუბნებიან. ეხლა ამის განჭვრეტა მან შეეძლო თუ არ შეეძლო, ზოგს მიაჩნია, რომ რაღაცა თამაშია, რადგანაც მე ამჯერ რა თამაშია, გეუბნებიან, ამას გააკეთებ, ესე იქნება, ერთ ნაბიჯს გადადგა, მე მეორე ნაბიჯს გადმოდგა. ესეთი გულუბრყვილოები თუ ვართ, არ ვიცი, ხო,
შესაბამისად ის რაც დადგა შედეგი ეს ნათელი იყო. ეხა რა შედეგი დადგა? კარი დაიკეტა, ხო, ფაქტობრივად. შეიძლება გაიხსნას არჩევნების შემდეგ რა, თუ რაღაცა პოლიტიკური ლანდშაფტი განსხვანაირად დალაგდა და შეიცვალა ბევრი რამე, ხო, მოთამაშეები, მაშინ შეიძლება ისევ დავრუნდეთ. თუმცა უკვე ვაგვიანეთ, ძალიან ვაგვიანეთ რა. და არ ვიცოდენ, რომ სამნაბიჯს გან. ახლა თქვენ გითხარით, რომ იყავით დისკუსიაში, მაგას ვეუბნებოდით ჩვენ. მე მაგალითად, რა ვიცი, რამდენჯერ პირადად ღია ეთერით პარლამენტის ფარგლებში, კომიტეტებზე, სხვა სხვა შეხვედრებზე, სამუშაო ჯგუფებში, შეხვედრებზე, პირადად იმდენჯერ მაქვს ეს ნათქვამი, რომ ხანდახან ხუმრობდნენ კიდევ ას, რომ რაღაცა როცა უკაწაიეს იმის მე განსაკუთრებით, რომ მე გვეხუმრებოდნენ ამ თემებზეც რა, მაგრამ ამჯერა რომ არ იცოდნენ რაც მოხდებოდა და ახლა თუ იცოდნენ რა მოხდებოდა და მაინც იგივე გააკეთეს, ახლა აქედან რა დასკვნა გამოვიდა. მე არამჯერ არანაირ დიადი მიზნების, მათ შორის იმ მიზნის, რომ ვითომ შეიძლება რაღაც ომი და სისულელე. ეგ არის ზღაპრები, ის რომ შენ დემოკრატიული რეფორმა გაატარო, ამის გამო ომს არავინ არ დაგიწყებს. ეს არის სისულელე. რომ მე თუ სასამართლო რეფორმას გავატარებ და კლანს შევცვლი წესიერი მოსამართლეებით, ამის გამო ეს ნიშნავს, რომ რუსეთ ჩემო მიმართება. ან ის ლაპარაკი, რომ რა ვიცი, ეს კანონი რა კავშირშია ომის დაწყება რაღაც, მე ჯერ კიდევ ერთი რიგითი ბოდიში და არასერიოზული განცხადებები, რომ რაღაცა მეორე ფრონტი სადა ვიღაცამ რაღაცა იცის და რაღაც რა ვიღაცა რა ყველაფერს ღიად ლაპარაკობ, მე გითხრანით ვინეუნებოდა და რაღაც პირდაპირ გეუბნება ის მხარე, რომ იმდენჯერ გაიმეორეს, რომ ვიღაც შავი ხელი და იზემოთ გამომიდა და გამოვიდა, ყველამ გითხრა, რომ სისულელეს ლაპარაკობდა. გაოცენ პასუხი რა. გააცენ პირველ პირებს დასავლეთის, რომლის ნაწილი უნდა გახდეს მოსახლე ხალხის გამო გვეუბნებიან ამას პირდაპირ. აი პრეზიდენტები და მე რო გითხარ, წერილი მოიწერა თქო ბაიდენ, პირდაპირ წერს, რომ ტყვილია და საბუთონ რომ მართლები არიან. რატო გაჩუმდა ყველა რა? იმიტომ რომ არ არის სწორი, იმიტომ რომ მართას ის გეუბნება, რომ რაღაცებს აბრალებ, რომ რაღაცა ხო ვინ მოგაწვა, რომ დაიწყე ომი. ამიტომ ეს კანონიც, აი ეს ჭორაობას, რომელიც გვესმის ამათგან, რომ რაღაც მე ომი ფრონტი და რაღაც ომი, ჩვენ თუ არა ომი იქნება და რაღაც მეტი არგუმენტი რო არ დარჩათ რა, რომ აი და რიქა ხან დაგვემხობა თავზე სამყარო, ამას ხოშვის მარტო ესენი ადრეს მოგვისმენია გასვი, მე თუ არ ვიქნები ქვეყანა დაიქცევა რა, ვინახა რა ამის რას ქვია დაიქცევა? საქართველო არის დამოკიდებული ხუთკაზე? არ არის ხუთკაზე დამოკიდებული საქართველო. საქართველო ბევრად დიდია, ბევრად ჭკვიანია, ბევრად მაგარია ვიდრე ეს ხუთი კაცი და კიდაც შვიდი კაცი იყოს, რომელსაც თავზე გონაგე წარმოდგენები აქვს, რომ მაგად გარეშე დაიღუპება მსოფლიო რა. მართ საქართველო კი არა, თან ამხელენ დედამიწის მასშტაბით რაღაცებს, ნუ აი წარმოგიდგენია საკმაოდ დიდი გამახმარება ქონდა და გაკვირებასაც იწოდა საერთაშორისო დონეზე, როგორ შეიძლება მსგავსი სახის აბსურდი სჯეროდა ეს ქვეყნის ხელისუფლებას და აკეთებს ოფიციალური პირველი პირები მსგავს განცხადებებს. აი თქვენ ვისჩის შეესაუბროდით და სამწუხაროდ ადამიანების ნაწილს სჯერა ამ მოსაზრებების, რომ შესაძლოა ომი დაიწყოს საქართველოში და კიდევ ხშირად მოგვისმენია მართველი გუნდისგან ასეთი შეფასება, რომ ჩვენ ესეთი ევროპა არ გვინდა, ჩვენ შევალთ ევროპაში ჩვენი დღის წესრიგით. აი რეალურად რა არის ევროპა და რატო ეშინია თქვა, თუ შეგვიძლია ასე თქვა, ხელისუფლებას იმ რეფორმების გატარების, რომელიც ქვეყნის ამ ინსტიტუტებს მისცემს იმ დამოუკიდებლობას, რომელიც მას სჭირდება. იცით, რამდენიმე საკითხს შეეხეთ. პირველი ეშინია, როდესაც არ უნდა კანონებით მართოს და დემოკრატიის ეშინია არ ანტიდემოკრატს. დემოკრატია გულისხმობს სამართლიან პატიოსან სასამართლოს, წესიერ პარლამენტს, არაკორუმპირებულ მთავრობას, განათლებაზე ორიენტირებულ საზოგადოებას და შენ ხა დემოკრატეს ფართო გაგება აქვს, მარტო ის კი არა ხელი აწია, ხელი დაწია, ხო? ეს არის ამ სიტყვას დიდი მნიშვნელობა აქვს და ამ უნივერსიტეტებში და სკოლებში ასწავლიან, რას ნიშნავს ეს დემოკრატია და ვიღაცები ავიწროებენ ამას.
უნდათ რომ გააგიჟონ ეს ხალხი. ამიტომ ვისაც არ უნდა დემოკრატია და წესერი მართველობა, იმას უნდა არაწესიერი მართველობა, მარტივი ყველაფერი. ვისაც ვინც იძახის ტყუილებს და ასე თემს ოპლეგეონება რომ მეორე ფრონტები და რაღაც ომი დაიწყება, ეს პრობლემა ძრა არის. პრობლემა ის არის რომ ჩვენ მშვიდობა და თელამ დასავლეთ სამყაროში მშვიდობა იმიტომ არის რომ ეს ერთმანეთს უჭერენ ხარს და საქართველოს ზალა დღეს არის ის რომ დასავლეთი დგას ჩვენს გვერდით რა. და ახლა წარმოიდგინეთ ეს რომ გამოგვეცალოს დასავლეთის ხარდაჭერა მარტო ჯერთი მარტო რუსეთი არ არის საფრთხე ზოგადად ახლანდელ სოფლიოში გავხე გაიხედეთ მარჯვენ გაიხედეთ მარცხნივ და ასე შემდეგ ხო ხედავთ რომ დაართული ვითარება და თუ დასავლეთი ზურგს შევაქცევს იმიტომ ჩვენ შევაქცევს ზურგს და ვეტყვით რომ არ გვინდა დასავლეთი ვისი იმედით უნდა ვიყოთ ეს ძალიან მაინტერესებს ეს პატარა ქვეყანა აი ამ ჯუნგლებში ასე მარტივად იმას ვიზამ თუ ვისი იმედი ხარ მინდა ქვეყნები ჩამოთვალო მაგრამ შევხედოთ ხო საქართველო არის იმიტომ დღეს შვიდობა და საქართველოს შვიდობა იმიტომ რომ ჩვენ დასავლეთი გვიჭერს ხარს ჩვენ შეიძლება შეცდომები დაუშვით თავის დროზე როდესაც აქ ზარბაზნებიდან ისროდნენ და თოფები ისროდნენ მათ შორის თბილისის ომის დროს მათ შორის შემდეგაც ხა ამაზე არ მინდა საუბარი ბევრი რამე შეგვილო სხვანაირად გაგვეკეთებინა მე ხა არავის არ ვაბრალებ არავის მაგრამ იმ თამა ოღონდაც იქ კიდე სხვა დრო იყო ჩვენ ბევრად ღრმად შევედით დასავლეთთან ურთიერთობაში და მათ გამო ბევრი რამე წინ დაიწია ჩვენთან მათ შორის ჩვენი უსაფრთხოებას და ამას ხა დაანახო ხო უნდა და თუ ეს ხალხი გამოგვეცალა ანუ ხარდაჭერა აღარ გვექნა აი მაშინ იქნება ძალიან დიდი საფრთხეები სწორედ ჩვენს ასე ვთქვათ მთლიანობასა და კიდე ბევრ საკითხზე ამიტომ ერთადერთი გზა ჩვენი არის ორი დასავლეთი თუ გვინდა კეთილდღეობა და თუ გვინდა უსაფრთხოება ასევე დასავლეთია ჩვენი ერთადერთი გზა უსაფრთხოებაც დასავლეთიდან მოდის და არა არა პირიქით რა. აი ეგ არის თელობედურება, რომ უკუღმა ლაპარაკობენ. ესენი ამბობენ, რომ საფრთხე მოდისო დასავლეთიდან გვითრევენო და ჩვენ კიდე ვიცით, რომ საფრთხე კი არ მოდის დასავლეთიდან და დასავლეთიდან მოდის ჩვენი უსაფრთხოება და დასავლეთზეა ჩვენი უსაფრთხოება დამოკიდებული. აი უკუღმა რომ გამჭვირვალეობას უძახიან კანონს, ამ დროს გამჭვირვალეობის საპირისპიროების კანონი. ეს არის აგენტების გამჭირო, ანუ აგენტებს ამხელენ და არა გამჭირვალეობა. აი უკუღმა აქვს ყველაფერი რა. დასავლეთში შევდივარ თუ იძახიან, როცა დასავლეთი გეუბნება რომ გარბიხარო, ჩემ გავნობ და ახლა დასავლეთი გეუბნება იქ თუ მიდიხარ, ხო, უკვე ის გეუბნება ამას ვაკეთებ, კარგად იყავიო და არაო იქ მოდივარ. და შენო არახარო ევროპა ვეუბნებიან. დასავ ევროპას ეუბნებიან, შენ ევროპა არახარო და აბა რა არის ევროპა? აი რიჩარდ ლონგული ზო ხა ვერ ვარ დროში ხარ აცდენილი რა მე-11 საუკუნის ევროკავშირში შედიხარ? რაინდების დროინდელ ევროკავშირზე ოცნებობ და ის არის ევროკავშირი, შენ და ხა თუ მასე მაშინ ძალიან ძიმეთა გვაქვს საქმე თუ ამადგონიათ რომ ევროკავშირი არის აი ხმლებიანი და ჩაჩქანიანი და შუბიანი ხალხი რო დარბოდა მე-11 საუკუნეში იქ მიდიან თუ გონიათ, ნუ კარგად გონიათ საქმე რა და არაო ის არის ევროპა, ეს ევროპა სად შედიხარ მაშინ რა ზვატყუება ხალხს ხო? აი ესეთ რაღაც აბსურდის თეატრში ვარ სამწუხაროდ დღეს და რასაც მოუხდა სადავართ რო იკითხეთ აი აქაურთ რა რაღაცა სპექტაკლში გვათამაშებენ ესენი და გონიათ რომ ჩვენ იმდენად დავბრუნდით რომ ვერ ხედავთ ამას და ხედავთ და გვესმის და მე მგონი ამ საზოგადოებას ანალიზის უნარი აქვს და აკეთებს კი ნამდვილად საზოგადოების გამოხმარება საკმაოდ ძლიერი და სწორია ხოლმე როცა ხედავთ თქვა რომ მიიღება რაღაც გარკვეული გადაწყვეტილებები ქვეყნისთვის საზიანო გადაწყვეტილებები წყოფილა, მაგრამ ალბათ შესაძლოა საჭირო შესაძლოა არა ესეთ ჩელობის საკითხია, ძალიან ბევრი მილიონის დაფინანსება დაგაგა საქართველოს. მაინტერესებს თქვენი ხედვით, როგორ აი როგორ განმარტოთ ჩვენი მაყურებლებისთვის და მსმენელებისთვის, როგორ იგრძნობს თითოეული ადამიანი ამას საკუთარ ცხოვრებაზე, როგორ აისახება ადამიანების ცხოვრებაზე ეს გადაწყვეტილებები და რა შეიძლება თუ გაქვს კიდე მოლოდინი რომ გაიზრდება წნეხი, სანქციები და დაფინანსების შეჩერება.
ეცე თუ შეგვაქცია ზურგი რაც და ძალიან არ მინდა და ჩემთვის წარმოუდგენელია დასავლეთმა რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა ზოგადად თვითონ ჩვენთაგანზე მაგრამ ნუ ის უყურებს რა თუ არჩევანს არასოდეს გააკეთებ კი იძახი დასავლეთი მინდა მაგრამ თუ ანტიდასავლურ ძალებს დაუჭერ მხარს მათ შორის არჩევნებში ნუ სიზამს ის გეტყვის ხარ არგინდა ჩვენგან მხარდაჭერა ნუ არგინდა თქვენ შეგძლებიათ ყველაფერი ხო იძახიან მაგალითად იარაღს გაძლევდნენ ამერიკელები გითხრეს რომ ეხლა განვითარდა სიტუაცია შეიცვალა ომის დოქტრინები ყველაფერი და გაძლიერება გჭირდებაო და გითხარი რაში დაგეხმარო და აგერ ყველაფერს გაძლევსო და ამათო რაღაცა ცუდი მიზნები გაქვთ თქვენ რომ იარ როგ ეხმარებითო და 35 წელი გეხმარებოდნენ და ყოველთვის გეხმარებოდნენ ისინი იმიტომ რომ ცულ გარემოში ხარ და იძახი რომ თქვენი სივრცის ნაწილი ვარ დემოკრატიული და სადაც დემოკრატია ამერიკა ყველგან ეხმარება ეს არის მართ საქართველო კი არა ევროპას ეხმარება საერთოდ უსაფრთხოება ევროპული ამერიკის კისერზეა დღესაც ხო ვიცით ეს ამბავი და ნუ ახლა არაო რაღაცა ბნელი აზრები გაქონდა ახლა ეგე და არა არ მაგას არ ამბობს არც პოლონელი არც გერმანელი არც ფრანგი არც იტალიელი არც ესპანელი ყველა მადლობელია რომ კიდე კაი ასეთი ძლიერი მხარდამჭერიყოთ ხო და ახლა იმაზე უარი ვთქვით რაღაცა მაშინ რაც თანხა იყო იმაზე უარი ვთქვით მე ნუ ახლა რახან არ გინდა ო ადგენ და თვითონაც ჩამოვაყლე ახლა ამერიკელებმა იქ რაც 90 მილიონზე გითხეს უარი ამოიღეს ბიუჯეტიდან ახლა ევროკავშირმა კიდე რაღაცა თქვა მე დანიამ რაღაცა თქვა და ახლა თანდათანობით წამო და მე აღმოჩნდება რომ ეს დახმარებები რომელიც იყო მიზან მიმართული ხან სოფლის მეურნეობაში მოდიოდა ფული ხან ტრაქტორებს ყიდულობდა ხალხი ხან ჯანდაცვის პროგრამებზე იყო მაგალითად ამ ცეჰეპატიტზე 100,000 კაცი დაავადებ ფაქტობრივად გადადებული ჯანდაცვა მოქცეს იმ კანადამ იქ გერმანელებმა იქ განათლებაში ეღა სტუდენტები იყავთ ფაქტობრივად დასალური დაფინანსებით გადავიტანეთ როგორ კოვიდიც ვაქცინაციაც აბარა გერმანელებს ეს რომ მოქცეს ის რა ქვია აცრები და რაღაცები კატასტროფა იყო გავარდა აქ ისე რომ არ გახსოვს კოვიდის გარდა ხა მილიონი რამე ჯანდაცვაში გარდა ამისა ეს პირდაპირ ფული რომ მოქცეს უამრავ რაღაც პროგრამას გიფინანსებენ რა ამის გარდა განათლებაში გეხმარებიან გასწავლიან სისტემები აგიწყვეს პოლიციელი ჩააცვეს მანქანები მოქცეს საზღვარი მოგიწყვეს საზღვარი არ ახსოვს ამ ხალხს მე მახსოვს საზღვარზე ჩვენი რას გავდა რა თვითფრინავები დაფრინავდნენ ჩვენი ხალხი და საზღვარზე რა იყო ჭუჭყი და საშინელება და არაფერი ტექნიკა არ ქონდა არაფერი ყველაფერი გააგიკეთა ჯარს იარაღი არ ქონდა ავტომატი არ ქონდა სავანტყოფოები რამდენი კლინიკა როგორ მათი ტექნიკით და იმით აბა რუსულია თუ იმ გვაჩუქა თუ რა სულ ძირითადად ან გერმანული ან რა ვიცი იაპონელებიც ეგეც დასავლეთსა ზოგადად სამყაროს ნაწილი ის გეხმარება სავანტყოფოები რა ვიცი ყველაფერი საპენსიო სისტემა როგორი უნდა იყოს ახლა შენ თუ ვერ იყენებ რაღაცას ხე შენ მართლა თავრობა თვითონ ხوار ჩამოა გერმანელი თავრობა და ხوار გმართავს არა როგორ რუსეთში იყო რომანოვები სუ გერმანელები რო იყვნენ ხა ეგი არ შევერ მართავთ ქვეყანასო და იმათ ამარტე ხა თუ მასე ხარ კი ბატონო მაგრამ ხო თუ გასავლა ჩაგაცვა დაგახურა დაგეხმარა და გეუბნება რომ აი ხა მიდი მიხედე ბიზნეს სისტემები საბანკო სისტემა ვინ დაგვედა IBR დიზაინის ისინი რომ გაგიყვანეს ბირჟებზე დაგისტაბილურეს ლარის იმ გიმყარებენ დოლარით ევროთი ყველაფერს გიკეთებენ რაც კი შეიძლება მეტი რა გაგიკეთო გასავლის ტურიზმი როგორ განავითარო აეროპორტები აგიშენა ვისი დახმარები და გზები საიდან მოდის ეს გზები რო ვიძახით რო უკეთესი გზა არის რა ფულით არის რა არ არის მაგათი დახმარება არ არის ინჟინერი საიდან არის საიდან ყველაფერში ეს კი არ ნიშნავს რომ სულ პირღია უნდა იყო და უყურო შენც უნდა ისწავლო მაგრამ ამაში რომ დაეწიო იმიტომ ძალიან ჩამორჩენილი ხარ ხო რომ დაეწიო გჭირდება ეს დახმარება მაგრამ თუ ეს დახმარება არ იქნება იქნება გადავარდები იმ რაღაცა იმაში 19 საუკუნეში და გვინდა იმ 19 საუკუნეში თუ გვინდა ეს რატომ მოგწონს ეს ახალგაზრდობა სად ისწავლა
ეს რა ქვია პროგრამები რო არის უნივერსიტეტებში როდესაც თავის შვილებს კითხონ ამათმა რო იძახიან რა თვითონ არის სწავლეს იმ გერმანიაში და იმაში ამ სად ისწავლის ეხლა ანტიგერმანული იმებს რო იძახიან რაღაც სად იყო კარგი უნივერსიტეტები ბერლინში თუ იმაზე კალიმაზე და იმაზე ნოვოჩერკასკში და ნოვოროსიში სად იყო სად პარიზი აიღო არ უნახე არ გაუვლია რა სად არის უკეთესი ცხოვრება, სად არის უკეთესი განათლება, ჯანდაცვა, რაღაცები და ამას გვაგმას აკარგინებენ. ძლიერს რაღაც ვიზა ლიბერალიზაცია მიიღეთ და ამაზეც ხა ისიც რატომ მიიღეთ, იმიტომ რეფორმები გატარდა და ხა ის რეფორმები უკან თუ წაიღე და ნაბიჯ-ნაბიჯ დაანგრე ყველაფერი ის იქაც ვერ წახვალ, ხო? რო ჩავიდა ნახევარ საქართველოს საქართველოს ნაკრების იმაზე რა ქვია მხარდასაჭერად მარტივად ვიზის გარეშე და რო ყველა ტიროდით და მართლა ამაყო ამბები იყო რა როგორ იყო როგორ მიგვიყო ევროპა რა ეს რო გვეამაყება ეს ამბები აბა რა არის და ამაზეც გვინდა თუ არის თქვა თუ რა უნდა ვერ გავიგე რა არ ეხმარებიან კიდე იმ ფეხბურთში ამ და უეფა და ისა თუ რუსები ეხმარებიან ვინ ეხმარება ამ სპორტში ხელოვნება ყველა რა რა ვიცი კულტურა ეხლა ძეგლებს რო პრობლემები აქვს ის ექსპერტები რომლებიც დაშლილ იმას და 1000 დაავადება რო ჭირს რა ეს თავის სპეციფიური ძალიან ძველია ხო საიდან ჩამოდიან ეს მეცნიერები იტალიელები არ არიან ესპანელები ფრანგები ხო აბა საიდან არის და ამაზე უნდა თუ არი უარი თქვათ თავზე დავიმხოთ ეს ყველაფერი არ ვიცი რა ამიტომ არ არის რა სი უხერხულია საერთოდ აი ხა რასაც ვაპარაკობ ამაზე ვცდილობ რომ ემოციის გარეშე ვარ ანუ ხან ხა არ გამომდის ძალიან რთულია ეს მის მაგრამ რა არის ახლა ეს წარმოუდგენელი ამბავია რა კი ამ ყველაფერს გათვალისწინებით მაინც ველოდებით წლის ბოლოს როცა მნიშვნელოვანი განცხადებები უნდა გაკეთდეს თქვათ რამდენად დასრულებს საქართველოს იმ ნაბიჯებს რაც მას განსაზღვრული აქვს ევროკომისიის მიერ აი ყველაფრის გათვალისწინებით თუ ხედავთ რაიმე ძვრებს ან ნაბიჯებს ამ ნაბიჯების შესრულების კუთხით და როგორ ფიქრობთ აი რას უნდა ველოდოთ ოპტიმიზმად დაუყურებდეთ დეკემბერს თუ ეს დამოკიდებული იქნება არჩევნებზე ოქტომბრის არჩევნებზე იმიტომ რომ დანარჩენი ხა არჩევნები 9 პუნქტიდან რომელზეც ვაპარაკობთ ერთ-ერთი არის არჩევნები ხა დანარჩენზე ხა ჩვენ ვიყავით ჩართული მე პირადად მონაწილეობდი მათ შორის სამუშაო ჯგუფებში მათ შორის მოამზადეთ დიდი დოკუმენტი ამ სასამართლო რეფორმაზე შევთავაზეთ პარლამენტს და ახოთ თითქმის 200 გვერდიანი პაკეტი იყო საკანონმდებლო რომელიც ავტორიც გახდით მე ბატონ ახთან ხმალაძე ბატონ ეკაციმაკურიძე სხვა საკითხებზე სხვა ჯგუფები მუშაობდნენ უამრავი წინადადებები და პრაქტიკულად ყველაფერზე უარეთქეს მაგალითად იუსტიციის საბჭოს რეფორმაზე დაცინეს ყველას იქ რაღაც სასამართლოს სხვანაზე პროკურატურა ნუ ეს ყველაფერი მიიღეს რაღაც გადაწყვეტილებები რომელიც ძალიან არ არის ხალში და ნუ არ არის სერიოზული პოლარიზაცია დეპოლარიზაცია ხა უყურებთ ხო როგორი პოლარიზაცია ერთმანეთს ვერ ლაპარაკებიან და დისკუსიები ნუ რა გამართონ ხო არჩევნების წინ პოლიტიკურ პროგრამებზე რაღაცებზე ხო რა დებატები ქონდეს სხვა შეს მაღაზეთს თავაზობთ მოდელს რა როგორ რო ევლოთ რეგიონებში ტელევიზიებში პროგრამები გამოეკვეყნებინათ საკანონმდებლო ინიციატივა და ცოცხალი თავით არგანი განხილვაზეც კი უარი გითხრეს რა შევთანხმდით მედიებთან საზოგადოებრივი ორგანიზაციები ერთობლივად არ უნდათ რა როგორ უნდა დაუჯდეს ახლა სხვა პარტიებზე როგორ უნდა იკამათონ სათავისუფლო კამათოს რომ მაგათაც სოფლის მეურნეობაში როგორ რეფორმა უნდა გადო განსხვავებული აზრები ხო უნდა მოისმინოს საზოგადოება არა მაინც და მაინც ყველა მოღალატე და დაგიჭერდა და დაკვრიტავთ და ახლა ამას ხო უყურებს ის დასავლეთი რა გადაწყვეტილებას მიიღებენ დეკემბერში ხო ძირითადად საკითხები რაც იყო, რასაც მართლა ძალისხმევა ჭირდება, მაგაზე ეს ექნეს. ეხა შეხედეთ რა გააკეთეს მოლდოველებმა, რომ დაცინიან, რომ ეს რაღაცებს უძა. 24 საათი მუშაობენ. შეიკრიბა ერთა სამოქალაქო საზოგადოება, პარტიები ისინი, ესენი, ეხა კი არის პრორუსები ისინი ცდილობენ დააჯანჭყარონ ეს მოლდოვა, მაგრამ პროდასავლური ვინცა ყველა ერთად არის, მათ შორის ხელისუფლება პროდასავლურია და
ეხმარება იქ სამოქალაქო საზოგადოება, კი არ ებრძვიან იქ სამოქალაქო საზოგადოებით. იქ უამრავი ექსპერტია, მათ შორის საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებაში უამრავი ექსპერტი. ისინი ჩართეს პროცესებში, დოკუმენტების შედგენაში, იმის იმპლემენტაციაში, კონტროლში, მონიტორინგში და ძალიან მაგარ ნაბიჯებს დგამენ სასამართლო რეფორმის თუ სხვა ტიპის რეფორმის, რაც მოთხოვეს. წავიდნენ წინ და ჩვენთან ესენი ყველგან ტერია, ყველა მოღალატეა, ყველა შპიონია, ყველა უბედურია, ისა ესა და აღა კიდევ ერთხელ ამის შემდეგ რა სიტყვია რა. ამიტომ ნუ გადაჩენა ეს აქ არის აწესერი არჩევნების ჩატარება ოქტომბერში. და არა ფრონტის ხაზების და რაღაც მეცხრე ფრონტების გახსნა არჩევნების დროს და ის რასაც უყურებთ ყოველდღიურად ამ ლიდერს თავში ჩაარტყეს, იქ იმას თავში ჩაარტყეს, ეს SMS, ის SMS პარტიის ლიდერებს რო ურტყამენ. და ამას უყურებთ ახლა ხო მთელი ქვეყანა უყურებთ, მარტო ჩვენ ხო არ ვიყოთ, ინტერნეტის ეპოქა ხო, ასე გავხსენეთ დილით ინტერნეტი და ვიღაცა შეიძლება არც მოგწონდეს, მაგას ხო არ აქვს მნიშვნელობა, ლიდერია ოპოზიციური პარტიის რაღაც ბლოგის და მიუვარდა ტიპი და თავში დაარტყა ხელი და გავარდა დაიმალა და ახლა ბაიკ ჯარი დადგა წინ ვიღაცე ფორმიანები, ნუ დაახლოებით ახლა უტრირებ მაგრამ ხო ახლა ეს არის ნორმალური სიტუაცია და ეს მოწონთ? უხ გაბრა ბედნიერებო რა კარგად დაადეს ახლა ვიღაცე, ნუ ეს არის ფორმა არჩევნებში? ხო და ამიტომ რა ვიცი რა, მე კიდევ ვიმეორებ რა ამ ყველაფრის გათვალისწინებით შანსი ის არის რომ რაღაცა შეიცვალოს. თუ არაფერი შეიცვალა ოქტომბერში შეიძლება ხაზი გადაუსვათ ამ საუკუნეებრივ ოცნებას. პირდაპირ ვიძახი ამას და თუ არც ესეთი ადამიანები რომ არც მომავალი გვაინტერესებს, არაფერი არ გვაინტერესებს, გვატყუებენ ჯერა, გვაშინებენ, გვეშინია და გონია რომ ორი ქათამი სადღაც ეზოში დარბის თუ რაღაც ძველი მანქანა ყავს თბილისში ან სადღაც და ეგ იქნება და რაღაცა ვიყოთ ესე ამის იმედად რა. მაგრამ მაინც გონია რომ საზოგადოება ბძენია და სხვა გადაწყვეტილებას მიიღებს. მე მჯერა ჩემი ქვეყნის ხალხის რა, გულწელათ ვამბობ ამას და დიდი ხანია ამ მჯერა და ყოველთვის მჯერება და ვიცი რომ მიიღებენ იმ გადაწყვეტილებას, მიიღებს ეს ხალხი იმ გადაწყვეტილებას, რაც მისი მომავლისთვის იქნება სწორი და რაც ამ ხალხს ეკადრება. და ამ ხალხს ეკადრება ის, რომ იყოს ევროპული ოჯახის წევრი, იმიტომ რომ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები ვართ ევროპის ნაწილი რა. ჩვენ ვიყავით, ვარ და ვიქნებით რა. და ვერაფერი შეგვიშლის ხელს. აუცილებლად. ალენ დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ რომ საუბრობდით ევროინტეგრაციაზე ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად ლიბერალური აკადემია თბილისის დირექტორი ლაშა ტუღუში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ თქვენც ასევე